საგანგებო მდგომარეობის მიუხედავად საქართველოს რეგიონებში საგაზაფხულო სასოფლო-სამეურნეო სამუშაოები მიმდინარეობს. Ფერმერებს აქვთ მკაცრი მითითება, რომ მუშაობისას ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციები დაიცვან. ხელისუფლების გადაწყვეტილებით გლეხებსა და ფერმერებს სამუშაოებში ხელი არ შეეშლებათ, მათ შორის ექნებათ შესაძლებლობა შეიძინონ საჭირო პესტიციდები და შხამქიმიკატები. Ყველას, ვისაც საგაზაფხულო სამუშაოებთან აქვს შეხება, არანაირი პრობლემა არ შეექმნება სახელმწიფოს მხრიდან, ისინი უზრუნველყოფილი იქნებიან და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ბოლომდე იქნება ჩართული. 10 ჰექტარზე მეტი მიწა დამუშავდება, დაირგვება სხვადასხვა კულტურები. აღნიშნული საგანგებო მდგომარეობის პირობებში შეზღუდვა არა აქვთ ფერმერებს, რომ შეიძინონ საგაზაფხულო სამუშაოების წარმოებისთვის ნებისმიერი შხამქიმიკატები და პესტიციდები.